შენ ავტობანზე გინდა გასეირნება? შედა? ავტობანზე? მევიდე. კახა, არ ვიცი. წავიდეთ სადაც შეგინდა და. არა, მე რა ავტობანზე გამასეირნება და? გამასეირნოთ. გამასეირნოთ. და მე სადგინდა მითხარი? ჯერ ალიოსა მივიყვანოთ რა. კარგი. ხა. მე ვერ მივიყვანს კახა, ჯერ. რატო? იმიტომ რომ ჯერ ოფისში და მივიდეთ ოფისში და. ოფისში მივიდეთ ახლა? ოქცერი. ამჟით არ მიდიხარ ახალი? ავა ჯერ ადრეა. ავა ახალგზას. აი მეწყური ახლა. მეწყური ახლა მოავა, კეთილია. აგირე კაცო. აგირები აწეულია. აწეულია. აა, ხა. აკრა. დაგაკეთე.